ქართული ენა და თანამედროვე მედია გახლავთ ახალი დილის დღევანდელი თემა. სწრაფად განვითარებული ტექნიკური ცივილიზაცია, ღია საინფორმაციო სივრცე და ინტენსიური გარეურთიერთობები მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ქართული ენის ფორმირებაზე, ხოლო ენის შენარჩუნებაში უმნიშვნელოვანესი პასუხისმგებლობა ჟურნალისტებს გვაკისრია. ამ თემაზე დღეს სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. სოსო სვიმონიშვილი, გახლავთ ახალი დილის სტუმარი, დილა, მშვიდობის. პირველ რიგში მოდით დავიწყოთ ზოგადად, რა პრობლემები არის ქართულ მედიაში ენასთან დაკავშირებით? ოხოხო, ხველოტები ძალიან ძალიან დიდ ნუსხას მოდი, მე მინდა რომ პირველში თქვენ შეგეკითხოთ, თქვენ რატომ მოგივიდათ აზრად ამ საკითხის წამოწევა? იმიტომ რომ რეალურად ძალიან დიდი პრობლემები დგას ქართულ მედიაში, გვესმის ძალიან ბევრი სტილისტური, გრამატიკული შეცდომა და რაც მთავარია, ამ ყველაფერს მოსახლეობის ყურე ეჩვევა და ეს უკვე აღიქმება ჩვეულებრივ ფაქტად. მოდი გავაგრძელებ ხო თქვენას. საერთოდ არსებობს ცნება მილევადი ენები და ითვლება რომ როდესაც ამ ენაზე მოლაპარაკე ხალხი მცირდება რაოდენობრივად და შემდეგ საერთოდ აღარ არის, როცა ბოლო კაცი მოკვდება, ბოლო მოკიკანი, ვინც ამ ენაზე ლაპარაკობს, ენაც იკარგება. მაგრამ არის მეორე მოვლენა, როცა ენა იკარგება იმ დროსაც, როცა ეს ხალხი ამ ენაზე მოლაპარაკე ხალხი ცხოვრობს, მრავლდება, კარგად ცხოვრობს, სახელმწიფო გადაშენდება არამედ ერეკი წარმოდგენს, კომფორტშიც კი ცხოვრობს, შეიძლება ითქვას. და აი ესე დაემართა მაგალითად უელსელების ენას, შოტლანდიელების ენას და დაიკარგა ეს ენა, იქცა ბატურენად, ანუ შინაურენად იქცა და ის აღარ არის სალიტერატურო ენა, აღარ არის სახელმწიფო ენა, აღარ არის მეცნიერების ენა. რატომ? იმიტომ რომ აი ეს ფუნქციები ენამ შეასრულოს, ის უნდა იყოს სრულფასოვანი, ის უნდა იყოს მრავალფეროვანი, მას როგორც გრამატიკული, ისე ლექსიკური, ლექსიკურად მდიდარი უნდა იყოს და ასე შემდეგ. ხო, განვითარებული ენა უნდა იყოს. ხო და აი ყველა ეს ფუნქციები აღმოაჩნდა მის მეზობელ ენას, ინგლისურ ენას და ეს ენა დაიკარგა. ჩვენ ენა ზუსტად ასე მოსდის და განსაკუთრებით მძიმედ მიმდინარეობს ეს პროცესი დამოუკიდებლობის წლებში. საბჭოთა კავშირის დროს ჩვენი ენა ბევრად უკეთესად იყო დაცული, ვიდრე ახლა გახლავთ და ჩვენ ძალიან ახლოს ავართ იმასთან, როცა ჩვენი ენა ვერ შეძლებს შეასრულოს ფუნქცია, რომ იყოს მეცნიერების ენა, სახელოვნებო ენა, სამწერლობო ენა, სახელმწიფო ენა და მედიის ენა. აი თქვენ ახსენეთ საბჭოთა კავშირის დროს მეტად იყო ენა დაცული. რა ბერკეტები არსებობდა მაშინ ამისთვის და ახლა რა აღარ არის, რა უწყობს ხელს უკვე, ასე ვთქვათ, ენის წახდენას, რა ენა წახდეს, ერიც დაეცესო და აი ასე გვემართება. აი საქმე რა არის, იცით რომ ხა რა თქმა უნდა იქ პრიორიტეტი ქონდა რუსულ ენას, მაგრამ რადგან ყველა რესპუბლიკა ითვლებოდა მხოლოდ და არ იყო რა თქმა უნდა, მაგრამ ითვლებოდა სახელმწიფოდ, აი ამის შედეგად ესე იგი მთავრობას, მაშინდელ მთავრობას თუ საზოგადოებას ჰქონდა საშუალება რომ მოეთხოვა კატეგორიულად და მიეღო ენის დამცველი ინსტიტუციების დაფინანსება. ახლა მაგალითად ენის პალატა იყო, ვთქვათ, რაღაც ინსტიტუციები იყო, მაგრამ ეს არ იყო ისეთი მნიშვნელოვანი. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ენას იცავდა, ეს იყო სტილისტის ინსტიტუტი. სტილისტი იყო ყველგან და იყო ძალიან ბევრი სტილისტი. მე სტილისტს ვამბობ, მაგ აღგულისხმობ პარიკმახერს, დღეს ხო პარიკმახერებს ვეძახით სტილისტებს, მოგეხსენებათ, რომ სტილოსი ეს იყო პატარა ჯოხი, წაწვეტებული ჯოხი, რომელზეც ძველი ბერძნები რომლითაც გასანთრულ დაფებზე ამოკაწვის, ამოფხაჩნის საშუალებით წერდნენ და ვინც ლამაზად წერდა, ითვლებოდა რომ მას კარგი სტილი ჰქონდა და სტილი ნიშნავს წერის სტილს, ლამაზად წერას ნიშნავს. უკესავთ ბატონს, ეს მაყურებელს ვუთხრათ რომ თქვენ შეგიძლია დაგვიკავშირდეთ და დასვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები თემასთან დაკავშირებით 22-65-09-09 ნომერი ეკრანზეც გახლავთ მითითებული და ასევე ფეისბუქის გვერდზე შემოგვიერთეთ, რადგან თემა ძალიან აქტუალურია და უკესავთ რომ ჩაგეჭერით. ანუ ჩვენ პრაქტიკულად ხო მე ალბათ თქვენ იმასაც მიაქციათ ყურადღება რომ გაეროს ახალი პროგნოზი არის, ცოტა ხნის წინ ამის შესახებ გვაცნობეს, რომ ჩვენი ერი ასევე შეიტანეს იმერების რიცხვში, მილევადი ერების რიცხვში, რომელსაც შეიძლება დემოგრაფიული ძიმე დემოგრაფიული მდგომარეობის შედეგად 2050 წლისათვის მიაღწიოს ისეთ ძიმე მდგომარეობას, საიდანაც ერის აღდგენა შეუძლებელი გახდება და ანუ წავიდეს
თვითონ ერი გაქრობისაკენ. ახლა რაც შეეხება ენას, ჩვენი ენა ბევრად უფრო ადრე შეიტანეს მილევადი ენების რიცხვში და ანუ უფრო ადრე მუქრება გაქრობა ჩვენ ენას, აი გაქრობა როგორც სახელმწიფო და ასეთ ენას. ახლა განვითარება შეიძლება შეწყვიტოს ენა ხო? განვითარება შეიძლება შეწყვეტილია, აი ეს 23 წელი რა ჩვენ ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებლობას მივახციეთ, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებულს იმიტომ ამბობ, რომ დამოუკიდებლობა იმისთვის არის კარგი და იმისთვის არის კარგი, რომ ერთს აძლევს განვითარების, გამდიდრების ფიზიკურად, სულიერად და ასე შემდეგ განვითარების შესაძლებლობას და თუ თქვათ მივდივართ რეგრესის გზით, მაშინ ესე იგი რაღაცა არ არის რიქსე და ძალიან ბევრი რამ არ არის რიქსე. მაყურებელი ყავს ხაზზე მანდონა სოსო. გელამშვიდობის, მოგესალმებით. გამარჯობა გინეცვალე. ძალიან კარგი რომ აი ამ თემას შევეხეთ და ეს იყო ჩემი სანატრელი თემა. რატომ იცით? აი საშინელი დედაენას რომ ვეძახით, არა ისე საშინელ სამახინჯებენ ამ ენას რომ დედის გინება გამოდის ჩემო კარგო. მომიხმინეთ რატომ? აი ხშირად თუნდაც აი ტელევიზიიდან ისეთი ინტონაციებით ლაპარაკობენ რომ ლაპარაკის მაგერას ჭკლოპინი გამოდით. გესმით? კეთო. თეატრალურ ინსტიტუტში იყო მეწყვლების გაკვეთილების საძლევი, მეწყვლებას სასწავლებლად. აი, როგორ შეიძლება ახლაც არის და ძალიან კარგი. აი, როგორ შეიძლება ასეთი რა შეიძლება მაგალითად სიტყვა ქალბატონის ხმარება ძალიან უჯმაჯურად გამოშდით, იცით? არ შეიძლება. აი, ჩვენ კაცები ვიტყოდით ხოლმე ასე. მაგალითად, ქართველ ლამაზ ქალთა შორის ულამაზესი ქალი იყო, თქვათ ქალბატონი ნაწოვაჩნაძე. სიტყვა ქალბატონს ხმარობდით, როცა საჭირო იყო. სიტყვა ქალი ამოაგდეს საიდანაც და იქით რა ძალიან გავრცელდა ბოლო ხანებში ქალბატონური დაავადებები. უკაცრავად ქალბატონური დაავადება რას ნიშნავს? სიანჩხლე და რაღაცა. არა, თურმე დიდი მადლობა. ძალიან დიდი. ესეთი რაღაცები ძალიან ძალიან სულ და ინტონაციები, ჩემო კაცო, ინტონაციები. მადლობა, ნამდვილად სწორად საუბრობ. მაყურებელი, სხვათაშორის ჩვენ ერთ-ერთ გადაცემაში ესე მე ვახსენე ქალი და შენ შემისწორე ქალბატონი და სწორედ ეს გითხარი რომ სიტყვა ქალი რატომღაც ამოვარდნილია და ქალი რატომღაც ცუდა აჯიშღერს და მე გითხარი რომ ეს არის იმდენად ისეთი ცნება ზოგადად ქალი რომ არ შეიძლება ქალბატონი იხმაროს სულ. აი დღეს გეთანხმები სხვათაშორის გადასახადი და არ შეიძლება ქალბატონი იხმაროს სულ. რატომღაც ესე იგი ქალი უკვე იმ დაღიქება. აი ჩემი. ხო, აი ერთი. ეხლა მე წვით რა პრობლემასთან გვაქვს საქმე. ახლა როდესაც მედიებში აღარ არის სტილისტები, სტილისტი ეს არის ექსპერტი, ხო? ძალიან სერიოზული ოსტატი ენის და ის მიაქცევინებს ყურადღებას ჟურნალისტებს. ისეც თქვათ ენის თუ სიტყვების სწორ მნიშვნელობაზე, სწორ გამოთქმაზე, სწორ გრამატიკულ კონსტრუქციებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ერთხელ გეტყვიან ორჯერ, სამჯერ და ნუ იმახსოვრებ ხო ადამიანები. და თუ ახლა არავინ არასოდეს არაფერზე არაფერი არ გირჩია, ხო? ახლა ყველა არ არის ხო ენის სპეციალისტი და ყველას არ აქვს საშუალება რომ მოძებნოს სახელმწიფოებს და ჩაიხედოს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ახლა აი მახსენდება ალეკოელის საშვილს ძალიან ხშირად უთქვამს ხოლმე პირდაპირ ეთერში, ნეტ ასე უფრო სწორია თუ ისე და ნუ როცა შემდეგ სხვა გადაცემაში ამას იმეორე შეიძლება შტაბის ტილობა იმ რედაქციაში არავინ არ არის ვინც ეთქოდა რომ ალეკო ასეა სწორი. აი შემდეგ ასეთ. ახლა მოდი გადავიდეთ ხო ტიპიურ შეცდომებს თორემ ალბათ ჩვენ თუ გვისმენდით რა არის მიზეზებზე თუ შეიძლება კიდევ პატარას რა არის ამ ყველაფრის მიზეზი? მიზეზი არის ის რომ ახლა ეცით რა არის საქმე. ახლა ავტორების ჩამოთვლას არ დავიწყებ, მაგრამ ენა თუ დაუკვირდები თქვათ ენა ფუჭდება, ნაგვიანდება, ზიანდება პირველი რიგში ეგრეთ წოდებულ ბაზარად ცახტენ საქართველოში. ანუ ბაზარი, როცა ბაზარში სადაც ბევრი მილეთის, მთელი მილეთის ხალხი იყრის და ხო შემოდის სხვადასხვა ენები, ტერმინოლოგია, ხო, ანუ ქალაქებში ნაგვიანდება პირველი რიგში. მერე ნაგვიანდებოდა ეს ენა კინიგების გასწული. ეს იმიტომ აქაც იგივე სხვადასხვა ხდებოდა არევა ხალხების და ენების წასაშენ გოგოთა იყო თავისებური, ხო? და ესე იგი აი ენის სიტყვინთეს ინახავდა სოფელი და განსაკუთრებით მთის სოფელი, ხო? და მაგრამ მას შემდეგ რაც გაჩნდა რადიო და გაჩნდა ტელევიზია აღარ დარჩა ადგილი სადაც ბაზარმა არ შეაღწია.
მე მინდა გავხსენო ერთი ისტორია, სანამ მაყურებელი ყავს ხაზზე. მაყურებელი ყავს ხაზზე და რამდენიმე გლავშიდოვის გისმენთ. მოგესალმებით, ეთერში ხართ. ალო. ეთერში ხართ, ბძანეთ. დილა მშვიდობისა. მაგრამ მე თვითონ ტელევიზორი გამომერთო, უთებ. არა, უშავს თქვენ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასაკითხოთ. ხო, ვიტყვი ისე. თქვენ ახსენეთ, რომ აი თქვენმა მოწვეულმა სტუმარმა ახსენა, რომ კომუნისტების დროს უფრო უკეთესად იყო ქართული ენის საქმე. და მე გეტყვით, რომ ეს იმიტომ იყო ესე, რომ სკოლა ქონდა ძალიან კარგი, მასწავლებლები ყავდა ძალიან განათლებულები და კარგად მოქართულეები. და ეს იმიტომ, და ეხლაც მაგას უნდა მიექცეს დიდი ყურადღება, ქართული ენის მასწავლებელი სკოლაში უნდა იყოს მართლაც მოქართულე და ნამდვილი ქართული მცოდნე და დიდი მადლობა. მაშინ იყო იმპერიოს ძალიან ძლიერი. აი, ნახეს რა ხდება. დღესდღეობით რეალურად აღარ არსებობს ქართული ენის საზოგადოებრივი ნება. აი, ნახეთ იქ ახლა სხვადასხვა რაღაცები იყო. ჯერესერთი ითვლებოდა ვიყავით იმპერიაში, ითვლებოდა კი არა, ეგრე იყო. ხო და ამიტომ რადგან ეს ენა ჩვენი იყო, ესე იგი რაღაცა აი ეს შინაგანი ეს იყო, რომ შენ თქვა დამოუკიდებლობას პოლიტიკურს ვერ აღწევ, მაგრამ მე ვიქნები აი ჩემსაც ეროვნულს გავიტან ფეხბურთით, ენით, თეატრით, რა ვიცი. ახლა რაც ჩამოთვალეთ ეს სამი სფერო ნელ-ნელა უკან და უკან მიდის. ხო. და ასე შემდეგ და ამით ესე იგი აი აქ ავლენდა თამადობის ინსტიტუტში, აი აქ ავლენდა თავის თვითყოფადობას და არა იდენტობას. იდენტობას უცოტ და არა იდენტობას, ხო? და ესე იგი ამის გამო ქართველი ცდილობდა რა შეიძლება ქართულად ელაპარაკა. ამის გამო და არა ამასთან დაკავშირებით. ამასთან დაკავშირებით. აი მასწავლებლებზე რა სკვეთქვით? მასწავლებლებზე რა უნდა ვთქვათ? ეხლა ისე ვთქვა, რომ დაგადანაშაულოთ, იმიტომ რომ რაც გინდა მასწავლებელი იყოს, აი ეს ყუთი ჩვენ ტელევიზორს რომ ეძახით, ხო? აი ეს ყუთი არის ისეთი მაგიური ზემოქმედების საგანი, რომ აქედან მოსმენილი სიტყვა ეს დგას მასწავლებლის სიტყვაზე მაღლაც. პროფესორის სიტყვა ყველაზე მაღლა დგას და თვითონ ის მასწავლებელიც და ის პროფესორიც რადგან მიაჩნია, რადგან ტელევიზორიდან ასეთი საუბარი ისმის, მას ის ფიქრობს, აი ახლა ეს არის მიღებული. და მასწავლებლები ტელეენით ალაპარაკდნენ. თქვენ ძირითადად ახლა ასე მოხდა, რომ აი ყველა პროფესიას ხო თავისი ჟარგონი აქვს. და რადგან არავითარი ინსტიტუციური დაცვა ენას დღეს არ აქვს, არც ენის პალატა არის სტილისტების ინსტიტუტი. პრაქტიკულად აღარ არის თითოეულა შემოჩნე დინოზავრები, ხო და ესე იგი ყველა მხრიდან შემოდის ათასნაირი ნაგავი ენაში და არავინ არ არის თქვა ესეთი ინსტიტუცია არ არის და ესეთი პროფესია არ არის, ვინც ამას მიხედავს. ამიტომ ეს ირევა ესე თავისუფლად და მერე აქედან, ხო, ახლა მთავარი ის არის, რომ განსაკუთრებით ცუდი ენით გამოირჩევიან პოლიტიკოსები. ძალიან, ძალიან, ძალიან ძიმე ჟარგონით საუბრობენ. ძალიან ძიმე საშინელი ჟარგონით საუბრობენ საზოგადოებრივი ორგანიზაციები, რომელსაც ჩვენ ენჯოებს ვეძახით, ხო? სიონდელი საზოგადოებრივი ორგანიზაციები არის. და ისინი საზოგადოებრივ საქმიანობას ეწევიან, რადგან საზოგადოებრივი ორგანიზაციები არიან და არა სოციალურ აქტივობას. დიახ. მაგრამ აი ესეთი ტერმინები შემოდის, ნახეთ, სოციალური აქტივობა და ასე შემდეგ. ეხლა ნახეთ რა ხდება. მე ამ ხალხს ბაძავთ თქვენ ჟურნალისტები. თუ ჩვენ, იმიტომ რომ მე ჟურნალისტი ვარ, ხო? თუმცა მე არ ვბაძავ. მე ჩვენ ცდილობთ რომ არ მივბაძოთ. ძალიან კარგი, თუ ცდილობთ. და შემდეგ თქვენ გადიხართ ეთერში, ჩვენ გავდივართ ეთერში, ჩვენ ხვას ისმენს მე მთელი საქართველო და მთელი საქართველოს მოედება აი ეს ათასგვარი ჟარგონის სინთეზი და შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ძვირ მდგომარეობაში აენა. ეხლა მაგალითად მე უბრალოდ აქ ჩამოვწერე ის ტიპიური შეცდომები, რომლებიც განსაკუთრებით აზიანებს ენას. საერთოდ ეხლა რაც მეცნიერებას არის ესეთი მიმართულება, ამას ქვია უნივერსალიზაცია. ეხლა რადგან ეთერში ზის ადამიანი, ის ცდილობს, რომ ზღუდავს თავისთავად ლექსიკურ მარაგს, იმიტომ რომ თქვა უფრო ადვილია მცირე რაოდენობის სიტყვებით ილაპარაკო. მაგალითად ყველაზე ძიმე რამ, რაც ჩვენ ენას ჭირს, ეს არის ამასთან დაკავშირებით.
ამასთან დაკავშირებით გამოიყენება, აი ნახეთ რა, ამასთან დაკავშირებით და შესაბამისად კითხვა რასთან დაკავშირებით, ხო? აი ნახეთ, აი ამ სიტყვამ შეწეს არის რაღაც ვირუსივით, რომელიც ჯამთელ ფაილებს შლის. ამასთან დაკავშირებით, ამასთან დაკავშირებით, აი მაგალითად ამიტომ, იმიტომ, ამის გამო, ამის თაობაზე, ამ საკითხის ირგვლივ, ამისთვის, ამისოთ, ამის შედეგად, ამიზნით, ვინაიდან, რადგან, რადგანაც იმაზე, ამაზე, ამ საკითხზე, ამ საგანზე, ყველაფერი ამის ნაცვლად გამოიყენება რასთან დაკავშირებით და ამასთან დაკავშირებით. ეს არის უბედურება. 15 კარგი, 15 კარგი ქართული ლამაზი და სწორი სიტყვა გამოთქვა ჩაღლაბა აი ამასთან დაკავშირებით აი ამან რომელიც თავისთავად არაფერს არ გამოხატავს რაიმე დალაგებულ ას ამასთან დაკავშირებით არ გამოხატავს აი მაგალითად ეხლა მე გეტყვით მაგალითად შეხედვა თორნი და შემოვიდა მესამე ამ დროს მე ავდექი და გავდივა ახლა ისო შემოვიდა გავუკვირდა მე რატომ ავდექი და მეუბნება რატომ ავდექი საერთოდ მიდიხარ გეწინა რამე მას აინტერესებს მიზეზი ჩემი ადგომის და მიზეზის გარემოების კითხვას მისვლავს რატომ და არა რასთან დაკავშირებით ადექი ხო და ნუ ავდექი იმიტომ რომ დავიღალე ან კიდევ თქვა უნდა გავიდეს სიგარეტის საყიდლად ხო და იმერო დაინახა რომ მე მივდივარ კარისკენ მეუბნება რისთვის მიდიხარ ვამბობ რომ მაღაზიაში უნდა წავიდე რისთვის მიდიხარ მაღაზიაში აინტერესებს მიზანი ჩემი წასვლის და მიზნის გარემოების კითხვას მისვლავს ხო და არა რასთან დაკავშირებით მიდიხარ ახლა როცა ესეთ კითხვას გისვლავს ადამიანი რასთან დაკავშირებით მიდიხარ რომ მე თუ თქვა სწორი მოქართულია ის რაც კითხა იმის შესაბამისი პასუხი უნდა გავცე და არა ადეკვატური ხო შესაბამისი და არა ადეკვატური პასუხი უნდა გავცე და მე შემიძლია უცხო რომ მე ახლა მივდივარ იატაკთან დაკავშირებით იმიტომ რომ იატაკს უკავშირდები ფეხებით კარტავ რომ მივარ მე ქალის სახელოს დაუკავშირდები მერე ასვალს დაუკავშირდები ქუჩაში რო გავალ და ნუ ახლა ამას თუ მეკითხები და თუ არა და მაშინ კითხები ისე დავაკვირდები და ასეთ პასუხებს თუ მივცეთ მსგავს კითხვებზე ბატონო მეორე რომ დაფიქრდებიან ბატონო სოსო ძალიან ცოტად რო გვაქვს სამწუხაროდ ეს არის ძალიან ვრცელი თემა ძალიან საინტერესო მაგრამ მე მინდა მაინც გითხრათ რომ მე აქციო ყურადღება სიტყვა თემას იმიტომ რომ ეს თემა არის ყველაზე მთავარი სიტყვა ტელერადიო სივრცეში და ამ დროს თემას ისეთი ვიწრო მნიშვნელობა აქვს რომ შეიძლება გავიდეს წელიწადი და ეგ სიტყვა არ დაგჭირდეს თქვენ როდესაც გაიზახით წარამარა თემა აქ 99% შემთხვევაში გულისხმობთ საკითხს დიახ თემა არის რა თემა არის ომი მშვიდობა სიყვარული აი ესეთი ფართო მასშტაბით არჩენი ყველაფერი არის საკითხები აი ბატონო სასო უკვე გაგცო პასუხი იმის შესახებ თუ რა შეცდომებს უშვებს ჩვენ გადაცემის მსდოლობისას ხო არა არ უშვებს ეს არის დამკვიდრებული ჩვენ შეცდომებს არ უშვებს ჩვენ შეცდომები მოგდით უშვებ მაშინ როცა ეს არის წინასწარ განზრახული ქმედება და თუ შეგეშალა და შემთხვევით მოგივიდა ეს შეცდომაა და არა ანუ შემეშალა შეცდომა მომივიდა და კი არ დაუშვი, არამედ შემეშალა. მადლობა ბატონო სოსო. აი თქვენ ეს და შემდეგ გადავიწყვეტ. აუცილებლად გავიწყვეტ ისინი და ვეცდებით რომ ეს ხელს შეუწყობთ იმ პროცესს რომ ჩვენ დავკარგოთ ენა ძალიან მოკლე ხანში. მადლობა მედია ექსპერტი სოსო სვიმონიშვილი გახდა ახალი დილის სტუმარი კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით მომწანებისთვის ასევე ამ ფურცლებისთვის ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ თქვენს რჩევებს და ვეცდებით რომ ქართულ მედიაში დამკვიდრებული ტერმინებით არ ვისაუბროთ და მეტად გავამდიდროთ ჩვენი სიტყვის და ლექსიკის მარაგი